ამწუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი იწყება და პირდაპირ ეთერში ვთავთ უწყებას. მოგესალმებით და გაცნობებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ აქტიურად ებრძვის ნარკოდანაშაულის და ნარკოტიკების რეალიზაციას. სამართალდამცავებმა ბოლო პერიოდში ნარკოდანაშაულის არაერთი ფაქტი გახსნეს და ნარკორეალიზატორები დააკავეს. პოლიციამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში თბილისში, შიდა ქართლში, ცხეთამთიანეთში, სამცხე-ჯავახეთში, სამეგრელოში, გურიაში და აჭარაში 2 კილოგრამზე მეტი სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკული საშუალება ამოიღო. კერძოდ, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჰეროინი, სუბოქსინი, პრეგაბალინი, ბუპრენორფინი, ექსტაზი, MDMA და სხვა. ამავე პერიოდში ნარკოდანაშაულისთვის დაკავებულია 19 პირი. აქედან საქართველოს 14, სომხეთის 1, აზერბაიჯანის 1 და ირანის 3 მოქალაქე. პოლიციამ ირანის 2 მოქალაქე თბილისში ნარკოდანაშაულისთვის დააკავა. მათი დროებითი საცხოვრებელი ბინიჩხრეკისას ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ექსტაზი. გარდა ამისა ამოღებულია 2000 აბის სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება. რამდენიმე დღის წინ სამართალდამცველებმა სომხეთის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს, რომელიც საქართველოში ნარკოტიკებს სისტემატიურად ყიდდა. პოლიციამ ნიშნავთ 702 მინის პატარა ფლაკონში მოთავსებული ტეტრაჰიდროკანაბინოლის შემცველი სითხე და ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციის შედეგად მიღებული 171,250 ლარი ნიშნავთ ამოიღო. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ქურდული სამყაროს წინააღმდეგ აქტიურ ბრძოლას განაგრძობს. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები იგეგმება. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოამზადა საკანონმდებლო პაკეტი, რომლის განხილვა საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობს. აღნიშნული კანონპროექტის თანახმად ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერა, ქურდული შეკრებების ორგანიზება, ქურდული სამყაროს წევრისათვის ან კანონიერი ქურდისათვის მიმართვა დანაშაულად ცხადდება. ქურდული სამყაროს წევრისა და კანონიერი ქურდებისათვის კი სასჯელი მკაცრდება. გაცნობთ, რომ გუშინ სამართალდამცველებმა 1973 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლები, ბელარუსის რესპუბლიკის მიერ დეპორტირებული კანონიერი ქურდი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში იმ დროს დააკავეს, როდესაც ბელარუსის რესპუბლიკიდან საქართველოში ჩამოფრინდა. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული 1993 წლიდან ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროში აღიარებულია კანონიერ ქურდად. ასევე დადგინდა, რომ იგი ბოლო წლების განმავლობაში რუსეთის ფედერაციაში იმყოფება და ქურდულ გარჩევებში აქტიურად მონაწილეობს. გამოძიება კანონიერი ქურდობის ფაქტზე მიმდინარეობს. გუშინვე მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჯგუფურად ჩადენილი გამოძალვის ბრალდებით პოლიციამ თბილისში 2 პირი დააკავა. დაკავებული არიან 1983 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლები პირი და 1980 წელს დაბადებული წარსულში მრავალჯერ ნასამართლები, ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ მყოფი ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტი. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დადგინდა, რომ ბრალდებული ფიზიკური ანგარიშწორების მუქარით მოქალაქისათვის დიდი ოდენობით თანხის გამოძალვას ცდილობდნენ. ასევე დადგინდა, რომ დაკავებულებს კავშირი ჰქონდათ კანონიერ ქურდებთან და მათი დავალებით მოქმედებდნენ. გამოძიება დიდი ოდენობით ქონების მიღების მიზნით ჯგუფურად ჩადენილი გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო საზოგადოების წესრიგისა და მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის მიზნით კვლავ აქტიურად მუშაობას განაგრძობს. უწყება ადეკვატურ რეაგირებას მოახდენს დანაშაულის თითოეულ ფაქტზე და დანაშაულის ჩამდე ნებისმიერი პირი კანონის შესაბამისად მკაცრად დაიჯება. მემსახურებით საქართველოს. დიდი მადლობა.